მოგესალმებით მეგობრებო. Დღეს ჩვენ საუბარი გვექნება ღვინის შესახებ და ღვინით მკურნალობის შესახებ. Და საუბრის ბოლოს ორი ოთხ სიტყვას მოგახსენებთ ფრანგულ პარადოქსზე და გურულების პარადოქსზე. Მაშასე, ჰიპოკრატე მიაქცია პირველმა ყურადღება ღვინოების კლასიფიკაციას და მან მოახდინა დახარისხება ღვინების გამოყენებისა, მაგალითად რომელი შეიძლება მიღებული იქნეს შინაგანი მოხმარების მიზნით, ან გარეგანი მოხმარების მიზნით, მაგალითად რემატული დაავადებების, კანის დაავადებების, კომპრესების სახით და ასე შემდეგ. ძველმა ბერძნებმა შემოიტანეს ტერმინი სამკურნალო ღვინოების შესახებ. ღვინოს გააჩნია მოგეხსენებათ პროფილაქტიკური სამკურნალო თვისებები და ამხრივ გახდა იგი ძალიან ცნობილი. ჯერ კიდევ ბიბლიაში არის ნახსენები არაერთხელ ღვინის სამკურნალო თვისებები. მაგალითად, მოციქული პავლე თავის მოწაფეს ტიმოთეს წერს, რომ გეყო მარტო წყლის დალევა, აი შენი დაავადებიდან გამომდინარე მელანქოლიიდან და კუჭის დაავადების გამო საჭიროა ღვინოც მიიღო ცირე რაოდენობითო. პლატონი ღვინოს უწოდებდა მოხუცების რძეს. ძველად ქოლერის საწინააღმდეგოდ ხმარობდნენ განზაებულ, წყლით განზაებულ ღვინოს. ალექსანდრე მაკედონელი ლაშქრობის წინ თავის ჯარისკაცებს ასმევდა სწორედ აი ამ განზაებულ ღვინოებს. ღვინოებს გააჩნიათ გერონტოლოგიური აქტიურობა, ესე იგი დაბერების საწინააღმდეგო აქტიურობა მასში შემოვალი ნივთიერებების გამო. ეს არის ანტიოქსიდანტები, გამაახალგაზრდებელი თვისებები გააჩნიათ. ბოლო დროის გამოკვლევებმა აჩვენეს, რომ ღვინის ზომიერად მოხმარება იწვევს სიკვდილიანობის შემცირებას 40%-ით გულსის და ძაღლთა დაავადებებით გამოწვეულ სიკვდილიანობას და 20%-ით სიმსივნური წარმოქმნის კიბოთი გამოწვეულ დაავადებას. ღვინო, როგორც ყველა ცოცხალი ორგანიზმი, გადის ყველა იმ სტადიას, რასაც ცოცხალი ორგანიზმი გადის. ეს არის დაბადება ღვინის, ფორმირება, მომწიფება და ბოლოს დაბერება და სიკვდილი. წითელ ღვინოში ნანახია 600-ზე მეტი სხვადასხვა აქტიური ნივთიერება, როგორც არაორგანული, ისე ორგანული. ნახშირწყლებიდან ძირითადად ღვინოში წარმოდგენილია გლიკოზა და ფრუქტოზა. არის ძალიან ბევრი ვიტამინი, მაგალითად B-ჯგუფის ვიტამინები, B1, B2, B5, B6, PP ვიტამინი, რის გამოც ის ძალიან ძვირფას წყაროთ ითვლება ვიტამინებისა ღვინო. შიგარის ძვირფასი მაკრო და მიკროელემენტები, როგორიც არის ნატრიუმი, კალიუმი, კალციუმი, მაგნიუმი, მანგანუმი, კობალტი, ნიკელი, ძალიან ბევრი ჩამოთვლა შეიძლება. ოქროც არის ნაპოვნი, რომელიც განსაზღვრულ ფიზიოლოგიური აქტიურობით გამოირჩევა. აი ბოლო დროს ნაპოვნია ღვინოში რუბიდიუმი, აი ასეთი მეტალი, რომელსაც უნიკალური თვისებები გააჩნია და განსაკუთრებით ძალიან საინტერესოა მისი კარდიოლოგიაში გამოყენება. რუბიდიუმს საოცარი თვისებები აღმოაჩნდა აი ამ მხრივ, როგორც კარდიომასტიმულირებელი და სხვადასხვა. განსაკუთრებით ორგანული ნაერთებიდან ღვინოში წარმოდგენილია პოლიფენოლები. ესენი გახლავთ ფენოლური მჟავები, რომელთაც ახასიათებთ კარდიომასტიმულირებელი, ანტიბაქტერიული თვისებები. შემდეგი არის ფლავონოიდები ფენოლური ნაერთებიდან აღსანიშნავი, რომელთაც აქვს ანთების საწინააღმდეგო, ანტიალერგიული, ანტივირუსული, ანტიკანცეროგენული, ანტიოქსიდანტური აქტიურობა. ღვინოში საკმაო რაოდენობით არის კატექინები, რომლებიც გამოირჩევიან იმუნიტეტის მარეგულირებელი ანტივირუსული აქტიურობით. განსაკუთრებით აღსანიშნავია წითელ ღვინოში ანტოციანინების არსებობა, რომელიც წარმოადგენს საღებავ ნივთიერებას, პიგმენტს. აი სწორედ წითელი ფერი, სწორედ აი ამ კლასის ნაერთებით არის ანტოციანებით გამოწვეული. შემდეგი გახლავთ ფენოლური ნაერთებიდან სტილბენები და კონკრეტულად ეს არის რესვერატროლი,
რომელიც აი ბოლო დროს ძალიან დიდი აქტიურობით იცდება სხვადასხვა დაავადებების მიმართ. Მას აღმოჩნდა ანტიოქსიდანტური აქტიურება, ქოლესტერინის მარეგულირებელი, ანტიკანცეროგენური აქტიურობა, ტრომბოზების განვითარების საწინააღმდეგო, სტრესების შემამცირებელი, შაქრის დონის დამწევი აქტიურობა. Იგი წარმატებით გამოიყენება ალცმაირისა და პარკინსონის დაავადებებთან ბრძოლაში, ტუბერკულიოზის. Აი მაგალითად, მე მინდა რამოდენიმე პრაქტიკული რჩევაც მივაწოდო მოსახელეობას, რომ ტუბერკულიოზის შემთხვევაში საკმარისია 50 გრამი წითელი ცხელი ღვინის მიღება ყოველდღიურად. უძილობის შემთხვევაში 30 გრამი ნახევრად ტკბილი ღვინის მიღება წითელი ღვინისა. Radgan melatonini არის ასეთი ჰორმონი, ეს არის ძილის ჰორმონი და მისი მაღალი შემცველობის გამო აქვს ძილის მომგვრელი თვისება. Კუჭის აშლილობის დროს ძალიან სასარგებლოა 30 გრამი ცივი წითელი ღვინის მიღება სამჯერ დღეში. Აი დაჟეჟილობის დროს იკეთებენ ცივი წითელ კომპრესებს, ძალიან დადებითად და ეფექტურად მოქმედებს. Prostatis kibos profilaktikistvis da kurnalobistvis da didi sheddeks izleva tsiteli qvinis khmareba ai mogaxsinet vitaminebis magali shemtsvelobis gamo a vitaminozis kurnaloba cheileba efektorat magalitat dgheshi 40 ml qvinis migheba 1/3 qvinisa da 2/3 tsqlis ai aseti nazavis gamoqeneba qoveldghiurat nitsos vitaminebis naklebobis შევსებას. Ყოველდღიურად 200-300 მილილიტრი ღვინის მიღება დიდი ხნის განმავლობაში იცავს ინფარქტებისაგან ადამიანს და გულის უკმარისობისათვის არის შესანიშნავი საშუალება. ინფარქტების საწინააღმდეგო აქტივობა აქვს ცივ შამპანიორს ასევე. განზევებულ ღვინოში არათუ ჩულებრი, ანუ განზევებულ ღვინოში იღუპებიან ქოლერის ვიბრიონები და ამიტომ იყო რომ ძველ საქართველოში ხმარობდნენ ომის წინ ასმევდნენ ჯარისკაცებს აი განზევებულ ღვინოს განსაკუთრებით. ეხლა მე მინდა ერთ ფაქტზე გამომხულო ყურადღება რომ ფრანგები იღებენ საკვებს რომელიც ძალიან მდიდარია ქოლესტერინით. ისინი კარაქს 4-ჯერ მეტი რაოდენობით იღებენ და ღორის კონს 3-ჯერ მეტი რაოდენობით, ვიდრე დაუშვათ ამერიკელები. ძალიან პოპულარულია საფრანგეთში ბატის ღვიძლის მოხმარება, რომელიც სავსეა ამ ქოლესტერინით და ცხიმოვანი მჟავებით. მაგრამ ძალიან ნაკლებია საფრანგეთში, ასევე შეიძლება ითქვას იტალიაში და ესპანეთში, მაგრამ განსაკუთრებით საფრანგეთში აი გულსის და დაავადებები და კიბოვანი დაავადებები. რატომ? იმიტომ რომ ისინი ყოველთვის აი თავიანთ საკვებს ამატებენ წითელ ღვინოს და აი ეს არის სწორედ ის პარადოქსი რომ ფრანგებს მიუხედავად იმისა რომ არ იცავენ არავითარ დიეტას ყველაზე ჯამთელი ხალხია ამ მხრივ. ეხლა დღემდე ცნობილი იყო რომ თეთრ ღვინოში ბევრად ნაკლებია რესვერატროლი. აი ვის გამოც ფასობს აი ეს ღვინის ხარისხი. წითელ ღვინოში არის საკმაო რაოდენობა და თეთრში საერთოდ მიღებული იყო. ჩვენ ამას მივაქციათ ჯერ კიდევ გასულ საუკუნეში. მე მომიხდა გარკვეული ინფორმაციის გაკეთება, მოხსენება პრაღის უნივერსიტეტში და იქ წარმოთქვია ასეთი რამ, რომ შეუძლებელია რომ თეთრ ღვინოშიც არ იყოს. და ნუ მაშინ აპრიორი გამოთქვი ეს, დღეს უკვე ყველამ იცის, ყველა მეღვინემ და ყველამ იცის, რომ თეთრ ღვინოშიც არის რესვერატროლი. რატო? იმიტომ რომ თეთრი ღვინო დაყენებულია ევროპულად, უჭაჭოდ, ხოლო წითელ ღვინის დაყენებისას იქ მონაწილეობს მარცვლის სტრუქტურული ელემენტები, როგორც არის კანი, რბილობი, წიპწა. კახური მეთოდი დაყენებისას კლერტიც მონაწილეობს წითელ ღვინოში. Ну, თეთრ ღვინოშიც, რა თქმა უნდა, ჭაჭაზია ის დაყენებული. Ай, სწორედ რეზვერატროლი შედის კანის, ყურძნის კანის შემცველობაში.
და იმ ჩამოთვლილ ელემენტებში, სტრუქტურულ ელემენტებში, როგორცა ციფცა, ყლერტი და ასიკლერტი და ასე შემდეგ, და ევროპული მეთოდი დაყენებულში, რა თქმა უნდა, ის არ არის ექსტრაქირება, მისი არ ხდება. Ასე რომ ეს კიდე ერთხელ მიუთითებს, რომ ღვინის სამშობლო საქართველოა და დაყენების მეთოდიც უნიკალურია ქართული კერძოდ კახური მეთოდი ღვინის იმისა დაყენებისა. ეხლა რესვერატორულზე არ შეჩერებულა იმდენი კვლევები მიდის, ძალიან საინტერესო ნივთიერება ეს. Როგორც მოგახსენეთ, სტილბენების წარმომადგენელია, სტილბენი თვითონ ფენოლონეთებს განეკუთვნება და აქვს ძალიან მაღალი გააჩნია რესვერატორულს ანტიოქსიდანტური თვისება, უფრო მაღალი ვიდრე C ვიტამინს, ვიდრე E ვიტამინს და უძლიერეს ასეთ ანტიოქსიდანტებს. აი ამას წინათ სულ ახალი გამოკვლევაა დადასტურდა, რომ რესვერატორული ასპირინთან ერთად ჩანასახშივე სპობს კიბოს უჯრედებს. ეხლა მინდა კიდევ ერთ ფაქტზე გამომახვილოთ თქვენი ყურადღება, რომ აი ჰიბრიდული ჯიშები, როგორიც არის იზაბელა, მოგეხსენებათ, საქართველოში ოდითგანვეა ცნობილი, ეს არის ეგრეთ წოდებული ადესა, როგორც მას უწოდებენ აქ და განსაკუთრებით გურიაში, ერთ-ერთი პოპულარული ყურძენი, საიდანაც მზადდება წითელი ღვინო. ეს არის იზაბელას ჯიში, რომელიც ამერიკიდან იქნა თავის დროზე შემოტანილი საქართველოში და დღეს უკვე აკრძალულია იზაბელიდან ღვინის დაყენება, წარმოება. რატომ? იმიტომ, რომ მასში აღმოჩნდა ძალიან ტოქსიკური ნივთიერება, როგორიც არის მეთილი სპირტი, მეთანოლი, ხის სპირტი, რომელიც ძალიან მცირე რაოდენობით იწვევს სიბრმავეს და ცოტა დიდი რაოდენობით სიკვდილიანობას იწვევს. ძალიან საშიშია ეს. ამიტომ აიგრძალა ეს. ასევე აიგრძალა კახური ჭაჭის გაყიდვა, იმიტომ ჭაჭაში ეს უფრო დიდი რაოდენობით არის. Და აი ღვინოში, როგორც მოგახსენეთ, ადესის ტიპის ღვინოებში. ეხლა მისი წარმომავლობა ამ შხამისა გახლავთ ის, რომ დიდი რაოდენობით შეიცავს თვითონ ეს კანი ადესისა, იზაბელისა, შეიცავს პექტინს. პექტინი ეს თავისთავად ნეიტრალური ნივთიერება და ძალიან სასარგებლო თვისებების გააჩნია, მაგრამ ზოგიერთი ფრაგმენტი ამ დიდი პოლიმერისა შეიცავს მეთილის რადიკალებს. აი სწორედ ეს არის გაცხელებით ან დუღილის დროს და ღვინის დაყენების დროს მეთანოლი, ესე იგი ხის სპირტი თავისუფალი სახით გამოიყოფა. და მართალია ეს არის, ტოქსიკოლოგებს თქვენ რო კითხოთ, ეს არის ძალიან მომწვანო ნივთიერება და ყველა ტოქსიკოლოგიურ სახელმძღვანელოში თქვენ ამას შეხვდებით. მაგრამ გურული რისი გურული, ამას არაფრად არ დაგიდებს შენ. და ძალიან მიყვარს, როდესაც გურიაში ჩავდივარ, ადესის კეთზე გამომცხვარი ჭადის და მილესილი ლობიოს ერთად მიღებას რაჯობს არა განსაკუთრებით. აი და მე არ შემხვედრია, რომ რომელიმე გურული მოწამლულიყო ან და გინდა თუნდაც ჭაჭის არაყის, ასეთი რამე არ არსებობს. აი ეს არის გურულების პარადოქსი და ვარქვია მას. რატომ? იმიტომ, რომ ტოქსიკოლოგებმა იციან, რომ ადესის ყურძენი შეიცავს მომწვანო ნივთიერებას, მაგრამ გურულებმა ეს იციან, მაგრამ მაინც სვამენ. საქმე იმაში გახლავთ, მეგობრებო, რომ აი როგორ ჭაჭის არაყი, ნუ დიდი რაოდენობით არის და ღვინოში შედარებით ნაკლები რაოდენობით არის ეთილი სპირტი, ღვინის სპირტი. აი ეს არის ძირითადი კომპონენტი, რომელიც იწვევს თრობას და სწორედ აი ამ გუნებაგანწყობინების შექმნას, ხო? ალკოჰოლური სასმელების ძირითადი კომპონენტი გახლავთ ეთანოლი, ეთილი სპირტი, ღვინის სპირტი. და ამ შემთხვევაში რა ხდება? საქმე ის გახლავთ, რომ თვითონ მეთანოლი, ანუ ხის სპირტი კი არ არის შხამი ისეთი მაღალი აქტიურობის, არამედ შხამია მისი ბიოქიმიური გარდაქმნის პროდუქტი, დაჟანგვის პროდუქტი, რომელსაც ახორციელებს ფერმენტი ალკოჰოლ დეჰიდროგენაზა. და ეს ხდება ორგანიზმში და წარმოიქმნება ფორმალდეჰიდი, უძლიერესი შხამი. და აი ეს არის საშიში. ხოლო რა თქმა უნდა, ღვინის სპირტიც განიცდის ფერმენტულ დაჟანგვას, მაგრამ ის გადადის ზმრის ალდეჰიდში, რომელიც არ არის ისე ძლიერი შხამი, როგორც ფორმალდეჰიდი. აი სწორედ ღვინის სპირტი აფერხებს, სწორედ კონკურენციას უწევს, რომ მეთილის სპირტის დაჟანგვა შეჩერდეს ან სულ შეწყდეს. და ესე იგი გარკვეულ ანტიდოტის როლს ასრულებს
bunebri antidotis roles asulebs, soret etili spirti. Da maslats asia, esician toxicologeba, ekhimebma rom naipirveli moçamla, zalian bevri iqo samkhedroebshi, imetom suni, peri, gemo, qualaperi erti da igivi aqs. Metilispirs da etilispirs, kho, da içamlebuden ziritadat samkhedroebi, ver archevden. Da, იწამლებოდნენ პირველი დახმარება, ეს არის, უნდა მიცეთ სპირტი, სუფთა სპირტი, რომ მან შეძლოს ინჰიბირება და შეწყვეტა ამ ფერმენტული რეაქციებისა. Აი ეს გახლავს სწორედ ის მიზეზი, რომ ასე თავისუფლად სვამენ გურულები, აი ამ ჭაჭის არახსაც, ხილის არახსაც და რაც შეეხება დღეს დაწუნებულ მსოფლიოში სწორედ იზაბელას, ანუ ადესის გვინოების გამოშვება აკრძალულია, ამასაც იმიტომ რომ ის უნებელია აი იმ პირობებში თუ ის და რა თქმა უნდა ცალკე რო აიღოთ თქვენ ეს ნივთიერება ღვინის სპირტის გარეშე, ის ძალიან საშიში ნივთიერება გახლავთ, მაგრამ ამასთან ის სულაც არ არის საშიში. Ასე რომ გურულებმა ეს ეტყობა გაითვალისწინეს, ან ინტუიტიურად ისე ჩვენი ხალხია, რომ ერთ-ერთი საუკეთესო ღვინო შეიძლება ჩაითვალოს აი ეს. Ехла რაც ეხება ქართულ ტრადიციას ღვინის დაყენებისა, ოდითგანვე ქართველი კაცი აყენებდა ღვინოს ქვევრში, იმიტომ რომ ქვევრი ეს ბუნებრივი კონტეინერია, იქ არის დაახლოებით 13-15 გრადუსი ტემპერატურა, აი რომელიც აუცილებელია აი ღვინის შესანახად. Აი მე-19 საუკუნეში უკვე საქართველოში საფრანგეთიდან შემოიტანეს მუხის კასრები, სადაც ინახავდნენ და ტრანსპორტირება ხდებოდა ღვინისა. ღვინო ატარებს იმ ადგილის ინფორმაციას, სადაც იგი მოხავს. ღვინო მხოლოდ შაქრების ორგანული მჟავების და ექსტრაქციული ნივთიერებათა კრებული კი არ გახლავთ. Იგი უფრო მეტია, ღვინო არის მზის მატერიალიზირებული პროდუქტი. ყურძენში მატერიალიზებული მზეა. Სწორედ, ეხლა ღვინო როგორც ცოცხალი არსება, ისე განიცდის გავლენას სხვადასხვა ფაქტორებისა. Მაგალითად, ღვინოზე ძალიან დადებითად მოქმედებს მუსიკის მოსმენა. Არის მთელი რიგი ფირმები, რომლებიც ასმენინებენ მუსიკას. გერმანიაში დაიწყეს პირველად აი ასეთი ცდების ჩატარება, ბრამსის, ბეთჰოვენის, მოცარტის მუსიკას ასმენინებდნენ და სონორული ეს ღვინო უწოდეს აი ასეთ მუსიკა მოსმენილ ღვინოს და წარმოიდგინეთ სასარგებლო თვისებები, მისი თერაპიული თვისებები საგრძნობლად გაუმჯობესდა. ეხლა წარმოიდგინეთ საქართველოში წარმოებულ ღვინოს, ჩვენ თუ მოვასმენინებთ იმ ხალხურ ფოლკლორს, იმ ღვინოსადმი მიძღვნილ სხვადასხვა ამ შესანიშნავ ჰანგებს, ქართლურს, კახურს, მე დარწმუნებული ვარ, რომ აი ბევრად გაუმჯობესდება ღვინის სწორედ თერაპიული აქტიურობა. ღვინო სასარგებლოა, თუ ადამიანი მას იღებს ზომიერად, ზომიერად. მე მინდა ერთი არაკი მოვიყვანო, ვაჟაფშაველას აქვს ასეთი შესანიშნავი არაკი. ლაპარაკია, თუ როგორ ექცევიან ღვინოს. ერთმა გლეხმა ღვინო შეინახა ქვევრში და მივიდა, რომ დაიჭაშნიკებინა და ნახა ღვინოში გარიყო. Კატეხილიყო ეს ქვევრი და დაღურილიყო მთლიანად ღვინო. კაცმა დაიწყო ლანძღვა, გინება, უშვერი სიტყვებით მიმართავდა ამ ქვევრს და ქვევრმა კი უპასუხა: მე ძალიან ბევრი ვითმინე, ბევრი ვითმინე, მაგრამ უკვე ზღვარი ყოველ ზღვას გადაცდა, აი ეს უდიერი მოპყრობა ღვინის მიმართ, რომელსაც შენი მამა პაპანი გულშიც კი ვერ გაივლებდენო, იმდენი იმას მაყარიდიო, ასე ვთქვათ, შაბიამნის, გოგირდის ნარჩენებს, რომ უკვე ვეღარ გაუძლო ჩემ ორგანიზმო და ამიტომ აი ეს გამოვედი მწყობრიდანო. გვერდით ამ საუბარს ისმენს კასრი. კასრი და კასრი ეუბნება აი ამ ქვევრს. Შენო არ გინახავსო ქვეყანაო და რა უბედური ხარ, მე კიდე მთელი ქვეყნერება მომვლილი მაქვს, აი ამ ღვინოსო ჩემს სხეულში რომ ჩაასხევანო, გამდებენო ურემზე და გადამატარებენო მთელ კახეთს, გადამატარებენ გომბორზე, მოვივნენ მთელ კახეთს, იორს, ალაზანს, ჩავალ ქალაქში,
au cuvim tcuars, mtschetași aval, ik damaceașnic eben, da, rasați-o ruinit, amoirebeno, cemgano, imden tchal sebe, imatabeno, araguidano, radganați-o, tcuarim hurijao, da. Ikidan gide dușeci, gaudgebe, gzasu, gauliu, ananurs, pasanaurs, hazbek, da, kaukavșior, ce-amir, ce-amir, taneno, ce-avalo, ikuke, uricili, ruinovarda, samic, uricili, tralio, ai aset, dreși varuda, șansul unde gesel, la ce-u avuda, cueurie uvneva, mem aset, uric, sacțil, verčavideno, rasasin, ceadiharo, ai es, rudisak, suaja, stacerili rom. Huino smoula unda, ito huino tot schali arseba aris, huino tan ritualebi a da kavshirebi uli, huino s religiuri da datur tvatsak, mogexeneba, da huino aris unikaluri, sakoebits, da sampurnalo sašvalebat, ito huino shishedis qvela is nivtereba, rats sitsoslis arsebobisatvis aris autsilebeli. Zalian bebs tseren biohuinis shesakheb, da ramdenat subtaes biohuino. Mogherseneba, bioguinis, satarmoie blat, mai schmaruben, schamers, magale sulpiteb schmaruben, esaris e, acet indexit, ora soci, ora sozdat schra, rumelic, tavis tavat zalian toxicuria, ganza cu debit, bavșe bisatvis, da, mozardia halgaz de bisatvis. Aserom, is bioguino, rumelic, itarmoieba, is arari subta. Nu, arsebops. Სხვადასხვა მეთოდი თუ როგორ მივიღო ჩვენ ბიოლოგიურად სუფთა ღვინო. Აი ჩვენთან ლაბორატორიაში ღორიოდე სიტყვას მოგახსენებთ, ცდები იქნა გარკვეული ჩატარებული ეკოლოგიურად სუფთა, ბიოლოგიურად სუფთა ღვინის მიღების თვალსაზრისით და როდესაც დამუშავებული იქნა პრეპარატ ბიორაგის საშუალებით აბსოლუტურად სუფთა ღვინო იქნა მიღებული და უფრო მეტიც Rezervatorul este arseboba și nișulomat e cu gazdili. Ești pirueli, stebi, gasul sau cunești, ceatare bulichne, profesor Nicol Șagulașulis, Hemzgonelobit, Masconda, este chromatograful de tanametrove, colevis metode, s-a dat, ai este gamoculevi, ceatare, dar asta e ca să zic, rom, ai huela, prangul tu, suagul, ești în ședere, metat, mamate bulichne. Penulul ne-a trebuit să pierdem lichide rezervatorului. Ai celski de echla upro magal doamne zehteba. Nami șesavla. Ești cu mai întâi este tii dăzvoriți samușenebi. Specialul este doctoranti ik na țin smir gamu copili. Romelit satareps steps. Calbatun Marina Bejuașul este cumzvani lovit. Esaris agrarul universității meguine obis laboratoria. Romelit gătșniam supulioși unicaluri. Colevitii aparatura. Da ik ucoe datrebulia. Ai stebi, tu rogur, șevzulot, holgori pesticide, bizasasul, garișe, mugona, naim ruinisa. Ruino pasteba, rogur, smugar senet, ai im magal activuri, biologuri activuri, nifteri pe vișencu lumit. Pe rogșie sa e rezervatorul. Dar mă idginet, me gasul sau cuneși, rodisat smihtebu da, opna, șertebu statepși, San Francisco și șem trovit, mugari cu toale. Vitrina, suinis, magazin, da, nahe, erti botli, ai, samo, șuta s-ar putea dati mililitriani, botli, titeli, ruinis, pasi, cu 300 de dolari, zalen ga miculda. Este cerchide, otmu dati entlebi, da, s-a strulia. Și vedem că e trerari, ai, șehede to, ma ce n-a, gogonam, ga vede umar, meure, botli, romese, titela, atas cu 300 de dolari. Rău, ți-am emit că scutii atât de dolari în țară se bosă. Mi-ar fi simă, ai toali, tu mă gândesc, dar tu ram hela didim niște lobă. Ai aseti, nu trebuie să fie niște lobă. Da, gansa cu tebe, tu n-ai niște nos. Rom, cartul lui Noevși, da, uprosore, tai zvel, endemur, gișevși, es, albat, beurat, mete i kneba, aseti tipis na ertebi. Mi-ar fi simă, da, aragu niște nos, martuilis, raion, șimteli, Vinoteca Arsebovs, este dam sahureba gahlav, didi, istoricosis, etnografis, romelmas dars, samhareu muzeumi, martuili satres, misahel satareps, este gahlav, batoni, givi Eliava. Givi Eliava,
uzarmazari sakme gasia saertot kolkhetis istoriis shesavlashi da misi ert-erti damsakhureba isis gakhlavt roman gamossa sakhemzvanelo zveli kartuli kolkhuri gvinoebis te kartoteka gamo ça. Și gari și se tigunoe birogori țari, dar ușor, ezez guri, ravici, zalia, hoci stoli, da, schua, da, schua. Romeni, ca mulți ce ven, unicaluri, a se tișem ce lovit. Ta ciuruța, ce ven, moguihta, gațunu, bam, masalisa, zogerti, erti, siko, muzeu mi se zuși, erti ziridga. Istrom, șeiceam, am, trasan, schuat schovels, nis da i carge buda. Magram ჩვენ შევძელით, სწორედ აი ბიურაკის გამოყენებით, შევძელით გადაგვერჩინა ეს ჯიშები და წელს, როდესაც აკადემიის საერთო გასვლითი იყო იქ სესია, იქ ნახეთ რომ ეს უკვე გამრავლებულია და შესანიშნავად ნინახავს ამას უძღვება შესანიშნავად გივიელიავა შვილიშვილი გახლავთ ახლა დირექტორია მუზეუმისა, ჩამოვიდნენ იტალიელები რომელსაც აღთვანება ვერ დამალეს, ახლა საჭიროა ჩვენ როგორც საქართველოს ღვინის ქვეყანა არა, ასევე ვაჩვენოთ ის უძველესი კოლხური ჯიშები, ფასე მოგახსენეთ ხო რა ფასები ადევს აი ამ რესერვატრულის შემცველობის გამო. არ არის გამორიცხული რომ ოდესმე ქართული ღვინო დაიჭერს უპირველეს ადგილს. რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს აუცილებლად სუფთა ნიადაგზე მოყვანილი. ჯერ ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ ეკოლოგიური მდგომარეობა, აი ტყვია მძიმე მეტალებით, ჩვენ ამის შესახებ საუბარი ქონდა, როგორ იწამლება გარემო, როგორ იწამლება ჰაერი, ნიადაგი და არ არის გამორიცხული რომ ეს მერი შედის ვაშიდან გადადის სწორედ ღვინოში. ასე რომ ქართულ ღვინოს ძალიან დიდი მომავალი გააჩნია. ღვინოს შესახებ არ შეიძლება არ აღინიშნოს რომ ასეთი საოცარი სითხეა. Საოცარი სითხე, ეს ამ მზის მატერიალიზირებული პროდუქტი. ეს არის საუკეთესო ნივთიერების შემცველი სითხე. Moliere წერდა, რომ ძალიან გაუმართლდა იმას, ვისაც აქვს კარგი ღვინო, კარგი წიგნი და კარგი მეგობარი წყავს. ჩვენ ქართველებს ამ მხრივ ძალიან გაგვიმართლა. ღვინოც კარგი გვაქვს, წიგნიც და მეგობრის არჩევა კი ჩვენზეა დამოკიდებული. საუკუნეების განმავლობაში ქართული ღვინის მადლი ვეფხისტყაოსანთან ერთად გადმოდიოდა თაობიდან თაობაზე. Ღვინო შეიცავს ისეთ ნივთიერებებს, რომლებიც აუცილებელია სიცოცხლის არსებობისათვის. Ღვინო მთელი სამყაროა. Როგორც ლათინები იტყოდნენ, in vino veritas, ღვინოშია ჭეშმარიტება. Ღვინოში შემოვალი მოლეკულები და ატომები მალავენ სამყაროს და ვარსკვლავების წარმოშობის საიდუმლოს. Ახლა ქართული ღვინის გარეშე წარმოუდგენელია ქართული სუფრა. ქართული სუფრის გარეშე წარმოუდგენელია ქართული სადღეგრძელო. Და პირველი სადღეგრძელო, ერთ-ერთი უპირველესი სადღეგრძელო ქართველებისა, ეს გახლავთ მშვიდობის სადღეგრძელო. როდესაც მაცხოვარი აღდგომის შემდეგ გამოეცხადება მუციქულებს, ეტყვის მშვიდობა თქვენდა, აი ეს პირველი სიტყვები. Ai sore de mșidoba aris, auțilebeli, pirul de rixirom, când a varcinat ce ni s-a guareli, sahli, dedamica. Ce în sauțar, ima și scorul, te hla, paradoxe bit, sau se soplioși. Adamian ma șezulo, mesterul tehnicul de progresism, mihteva, ma gram ver șezulo, sulim și dobis, dam careba. Ai es, sauțreba aris, imitorom, ce în vinavat, bolo, ai samcaros, სამყაროში ჩვენა ვართ უსასრულო აი ამ გალაქტიკებს შორის ერთი პატარა ვარსკვლავის გარშემო მოძრავი უმცირესი პლანეტის დროების მცხოვრები მდგმურები, რომლებიც უკინკლავთ ერთმანეთთან და დაპირისპირებში ვართ ერთმანეთთან. აქ მახსენდება მე ნილ ამსტრონგის სიტყვები, რომელიც მე მოვისმინე ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩემი სტაჟირების დროს, სამეცნიერო სტაჟირების დროს, როდესაც სადოქტორო დისერტაციაზე მიხდებოდა მუშაობა, ხანგრძლივი მუშაობა. იქ ჩვენ უნივერსიტეტში ესტუმრა ნილ ამსტრონგი, რომელმაც პირველმა დადგა ფეხი მთვარეზე და ასეთი რამე თქვა: მე აღო საერთოდ არ ვარო გულჩვილი ადამიანი და არასოდეს არ მიტირიაო. აი როგორც კიო მთვარეს დავადგი ფეხიო,
და გადმოვხედე დედამიწასო, აი ამ პატარა ლამაზ ცისფერ სფეროს, სადაც ჩვენო ერთმანეთის სიძულვილით ომებში ვიძლიერებითო, მაშინვე ვეღარ გაუძელიო გზნობებსო და ტირილი დავიწყეო. Ai ეს არის ახლა ჩვენ ყველაფერი უნდა ვიღონოთ. Არაფერი არ ჭირდება დედამიწას მშვიდობის გარდა, იმიტომ რომ დედამიწა ძალიან მძიმე სენით არის ავად და ეს სენი გამოწვეულია ჩვენი უვიცობით და ურწმუნოებით და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ რომ გადარჩეს დედამიწა. განსაკუთრებით საქართველოს ჭირდება ეს, იმიტომ საქართველოს არასოდეს არ ღირსებია მშვიდობა. მშვიდობას დანატრებული, ჯავშან გაუხდელი და ქარქაში ხმალჩაუდებელი ქართველი ადამიანი სულ ბრძოლისველზე იყო და მებრძოლებს მოკიდებული ჰქონდათ ვაზის ლერწიანი გუდა, იმიტომ რომ იმ შემთხვევაში თუ ისინი ბრძოლისველზე დაეცემოდნენ, რომ აი ამ ვაზის ნერგიდან ამოსულიყო, გახარებულიყო ვაზი. Ai ești cu devizi, ceni, vazi să mă dîdi și cu aruli, da cartelul obis, identobis, maciune beli. Minda și mocta văzut, și dobis adrexelo, sa cartelul sa adrexelo, i se sa cartelul și veți hovros, sa dați, lidan lamde, zam tar zaful, dreda game, iadunebi, budobinda, herian, moușle libe, nerebis, galobel. Camerci dideba, ceni, și dobar.